გამარჯობა ერთგულო მაყურებელო. დიდი ხანია ეკრანზე არ გამოჩენილი ვარ და ამ პაუზის შემდეგ ისევ გიბრუნდებით. ჩვენი კონკურსი წარმატებით მიმდინარეობს, განსაკუთრებით დიდი გამოხმაურება მოყვა წინა ნახას, რომლის პასუხიც ყველა მონაწილემ სწორედ გამოაგზავნა. სახელების ჩამოთვლას აღარ დავიწყებ, თქვენი ქულა დაფიქსირებულია, მოდით პირდაპირ ახალი გამოცანა მოვისმინოთ. გართობის მოყვარულ ნინოს იუბილეზე 200 გვერდიანი წიგნი აჩუქეს. მშობლების ძალდატანებით მას ამ წიგნის წაკითხვა მოუწია, მაგრამ სიჯიუტისა და სიზარმაცის გამო კითხვის ასეთი პრინციპი აირჩია. გადაწყვიტა მხოლოდ ის გვერდები წაეკითხა, რომელთა ციფრთა ჯამი 7-ზე იყოფოდა. ხოლო თითოეული გვერდის წაკითხვის შემდეგ, ალბათ უკმაყოფილებისგან, ამ გვერდებს ხევდა. გავიდა ხანი და აწ უკვე მოწადინებულმა ნინომ წიგნის თავიდან ამჯერად სრულყოფილად წაკითხვა დააპირა. გვითხარით, დახეული წიგნის რამდენი გვერდის წაკითხვას მოახერხებდა ნინო. თუ შეიძლება ნინოს არ მიბაძოთ და თუ წიგნი არ მოგეწონებათ, უბრალოდ მაკულატურაში ჩააბარეთ. ნახვამდის და წარმატებები.